მენეჯერია დღეს მთავარი, ხო? გაყიდვების მენეჯერია დღეს ყველაფერი და ყველა სფერო. აი უყურეთ სუპერ ვარსკვლავი. გახდი გაყიდვების სუპერ ვარსკვლავი. დედამიწის ზურგზე თუ რამე არსებობს ბიზნესში, არის გაყიდვების მენეჯერი. თუ ძლიერი გაყიდვების მენეჯერი ხარ, მაშინ ცხოვრებაში პრობლემა არ ქონია. ეს წიგნით უნდა წაიკითხო კარგად. და რომ გაიზრდებიან, ეს წიგნი უნდა წაიკითხონ და ყველაფერი ქვეყანაში იქნება კარგად. განათლებულ ადამიანზე უკეთესი არაფერი არ არის. როცა გოგო თხოვდება, კითხულობენ, რომ რა აქ დამთავრებულიო. როცა ბიჭს ცოლი მოყავს, იმაზეც კითხულობენ, რომ რა აქ დამთავრებულიო. ერთი სიტყვით, განათლებაზე უკეთესი არაფერი არ არის. მოდი ახლა რო არ გაგვიგრძელდეს, მე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი მინდა მთელს საქართველოს უთხრა და მით უმეტეს აჭარის მთავრობას, რომელიც ჯერ აჭარაში არ ყოფილა, ისეთ რამეს ვთავაზობ აჭარის მთავრობას, მაგრამ ერთი წუთით ვნახოთ აბა დარბაზი, წამობრძანდით. აი აქ არის BYD-ს. წამობრძანდით. ეს არის BYD-ს ცენტრი, ჩათვალეთ ჯეტურის და იმ ავტომობილების, რომლებსაც ჩვენ ვყიდით, ხო? ეს არის ჩვენი საწყობი, რომელიც არის გათვლილი დაახლოებით 100 მანქანაზე. არის საწყობი, რომელიც გათვლილია 100 ავტომობილზე და ახლა წამობრძანდით. ეს ვინ არის? აქ რა მოგიყვანაო, ხო იცი როგორ არის? წამობრძანდით. ადგილი, სადაც სითბო და სიყვარულია, სადაც ჩვენ ერთ საათში ვიქნებით. ადგილი, სადაც სითბო და სიყვარულია. ბატონი გოჩა დღეს ერთ საათში ჩვენ გველოდება. ეს კიდე არის ჩვენი სპონსორი და ესეც არის ჩვენი სპონსორი. რისი თქმა მინდა? წამობრძანდით, ეს არის ჩვენი მოდით, თორე რესტორანში დაგვაგვიანდება, ხო? ა? გინდა წასვლა რესტორანში? დათო, აი ეს აჩვენე? აი ეს არის ჩვენი ცენტრი,